ჩემი პირველი ფიქრები ის იყო, თუ როგორ უნდა გავთავისუფლებულიყავი შენგან, რაც საიდუმლოდ უნდა დარჩენილიყო და არავის არ უნდა გაეგო ციხეში. მე შენ დაგაწვინერა ფაზე, რათა ჩუმად მომკვდარიყავი, რატომ არ წამიყვანა მან, რატომ დამტოვა ბავშვთა სახლში, სად წავიდე, ვის მიუმართო, არ მყავს არც დე და არც მამა, და მაშინ მივხვდი, აი რას ნიშნავს, მხოლოდ ღმერთის იმედად ყოფნა. მახსოვს დავწექი დასაძინებლად და ვფიქრობდი, რომ ყველაფერი დამთავრდა. ეს იყო ჩემი უკანასკნელი ღამე. ის შემობრუნდა ჩემკენ და მითხრა: გამარჯობა ჟენია, ასეც ვიცოდი, რომ დღეს შენ მოხვიდოდი. რამდენად ხშირად ვუსვამთ საკუთარ თავს ფილოსოფიურ შეკითხვებს ცხოვრების არსზე? ასეთ კითხვებს უმეტესად მაშინ ვსვამთ, როდესაც ვახწევთ გარდატეხის ასაკს, ან კრიტიკულ ზღვარზე ვიმყოფებით. მოსიყვარულე ოჯახში დაბადება და ცხოვრება უდავოდ განსხვავდება სახელმწიფოს მზრუნველობის ქვეშ მყოფ დაწესებულებაში ცხოვრებისგან. მშობლებისგან მიტოვებული ბავშვები ასეთ საკითხებს საკუთარ თავს გაცილებით ადრე უსვამენ. ბავშვთა სახლის პატარა აღსაზრდელის, ჟენიას თავში ტრიალებ და სხვა დანარჩენი ბავშვებისგან განსხვავებული კითხვები: ვინ ვარ და რატომ გავჩნდი? არსებობს თუ არა ღმერთი? ერთხელაც ბავშვთა სახლის ნაცრისფერი კეთლები მოულოდნელად სიცოცხლის ნათელი სხივებით აელვარდა. ყველაფერი დაიწყო გოგონათი სახელად იულია, რომელიც ბავშვთა სახლში მას შემდეგ მოხვდა, რაც მისი მშობლები ქურდობის მსჯავრდებით დააპატიმრეს. ამ დროისთვის იულია უკვე რამდენიმე წელი იყო, რაც ესწრებოდა ქრისტიანთა შეკრებებს. ის ყოველდღე კითხულობდა ბიბლიას, როცა მასთან ახლოს მივდიოდი, ჯერ არ იცოდა თუ რას კითხულობდა. როდესაც იღვიძებდა, იულია საწოლის კიდეზე ჯდებოდა და ყოველ დილით კითხულობდა ამ წიგნს. ამან იმდენად გამაოცა, რომ ის ამას ყოველდღე აკეთებდა, იღვიძებდა სხვა ბავშვებზე ადრე. მე უბრალოდ მიკვირდა და ერთხელ მასთან მივედი და ვკითხე, რას კითხულობ. მან მაჩვენა ეს წიგნი და თქვა: აი, ამ წიგნში არის მთელი ცხოვრების არსი. ამ სიტყვებმა იმდენად გამაოცა. აი, ამ ნათქვამმა: ეს ხომ ის არის, რასაც მე ვეძებ, ის, რაც მე მჭირდება. იმდენად გაოცებული ვიყავი. მან მითხრა ეს სიტყვები და წავიდა. კიდევ უფრო მეტი ინტერესი გამიჩნდა, როცა ის პირველად მესაუბრა იესოს შესახებ, ვიფიქრე: აი, ეს არის. როცა ის მომიყვა, რომ იესო მოკვდა ჩემ გამო. როგორ შედგა თქვენ შორის ეს საუბარი? სადმე განმარტოვდით და ეკითხებოდით ამის შესახებ? საერთოდ ჩვენთან ბავშვთა სახლში არ შეიძლებოდა რელიგიის შესახებ საუბარი. ზუსტად იმიტომ, რომ როდესაც გაიგეს, ის ქრისტიანად იყო მონათლული. იგი მაშინვე თავდასხმის სამიზნე გახდა მასწავლებლების მხრიდან, აღმზრდელების მხრიდან, ბავშვების მხრიდან. მას ლანძღავდნენ, გამუდმებით აგრესიას გამოხატავდნენ. მაგრამ მე მქონდა სწრაფვა, მქონდა ისეთი ძლიერი ინტერესი. სად არის ის? სად არის ის? ასეთი ძლიერი წყურვილი გქონდა არა? თქვენ შორის შედგა საუბარი ერთ-ერთზე, პირისპირ ხომ ასეა? დიახ, მახსოვს განმარტოვდით ერთ ოთახში. და ის მაშინ მომიყვა, თუ რატომ მოვიდა იესო, რისთვის მოკვდა იგი, რომ ის მოკვდა სწორედ ჩემთვის, ჩემი ცოდვებისთვის. ეს როგორ? ჩემი ცოდვებისთვის? ეს იმდენად მეხებოდა გულზე, იმიტომ რომ ის ცოდნა, რომელიც მართლმადიდებელი ქრისტიანებისგან მქონდა მოსმენილი, თითქოს ვიცოდი, მაგრამ მაინც ვერ ვწდებოდი ამ ყველაფრის სიღრმეს, არს. ვერ ვხვდებოდი, თუ რისთვის იყო ეს ყოველივე. და როდესაც მენდი იმდენად ეხებოდა ჩემს გულს, რომ მე გუთხარი იულიას, მინდა, ახლავე მოვინანიო. არ მსურს ლოდინი, აღარ მინდა იმაზე ფიქრი, ღირს თუ არა მონანიება. პირდაპირ ახლა მოდი მითხარი, როგორ ვილოცო, როგორ შემიძლია ღმერთს მიუმართო, რადგან მანამდე ერთხელაც კი არ მელოცა. იულია მითხრა: ჩემთან ერთად გაიმეორე ის, რასაც ვიტყვი. და როდესაც მასთან ერთად ვიმეორებდი, ჩემში ყველაფერი დუღდა, ჩემში ყველაფერი იმდენად იცვლებოდა, ხვდებოდი, რომ მე ვიპოვე ის. ამიერიდან ცხოვრება აღარ ჩანდა უფერული და აზრს მოკლებული. ბიბლიის შესწავლამ ხელახლა შეძენილ მეგობრებთან ერთად ძველ ჩვევებს აღარ დაუტოვა ადგილი. ჩხუბი და წყენა უკვალოდ გაქრა. და მაინც, იმედით სავსე მომავალში, ძველი ტკივილი შემოიჭრა. თავში გამუდმებით უტრიალებდა დედის მისამართი, რომელიც შემთხვევით დაინახა თავის პირად საქმეში. ჟენია თავის ფიქრებში ყოველდღიურად წერდა წერილს, რომელიც დედის სიყვარულსა და პატიებაზე საუბრობდა.
ერთხელ როგორ ღაც ისე მოხდა, რომ სხვა კლასში გადავყავდით. გონი მეხუთე კლასში და მოგვცეს ხელში პირადი საქმე. ზუსტად არ მახსოვს, მოკლედ იქ პირველ გვერდზე ეწერა იმ სახლის მისამართი, სადაც დედაჩემი ცხოვრობდა. ეს მისამართი ზეპირად ვისწავლე. Თითქოს ფოტო გადამეღოს მისთვის, ისე ჩამებეჭდა მეხსიერებაში და ამის შემდეგ პირადი საქმე აღარ მინახავს. ამ მისამართს ვიმეორებდი ყოველ დღე. ესე იგი, ის ცხოვრობს აქ და აქ. ჰქონდა კითხვები, როგორ გამოიყურება ის, სად ცხოვრობს, ვგავარ თუ არა მას. ძალიან ბევრი კითხვა მქონდა მასთან დაკავშირებით. რატომ არ წამიყვანა? რატომ დამტოვა ბავშვთა სახლში? რატომ? როგორ მოხდა ეს ყველაფერი? ან მამაჩემი როგორ გამოიყურება? ვგავარ თუ არა მას? ძალიან ბევრი კითხვა მქონდა. ჩვენ არ გვაძლევდნენ უფლებას მშობლებისთვის მიგვეწერა, თუმცა მე ის მისამართის ზეპირად ვიცოდი. მახსოვს წერილი დავწერე, გრძელი წერილი დედაჩემისთვის. არც კი ვიცი. კონვერტიც ვნახე და ზემოდან დავაწერე მისამართი, რომელსაც წლების განმავლობაში ვიმეორებდი გონებაში. დავწერე ეს მისამართი და გადავეცი აღმზრდელს, რადგან ჩვენ არ შეგვეძლო გაგზავნა. მან კი, როდესაც მივაწოდე, გადახია ეს წერილი. ამან ისე იმოქმედა ჩემზე. როგორ? მე ხომ მინდოდა მიმეწერა საკუთარი დედისთვის. მინდოდა მიმეწერა, თუ როგორ მიყვარს. როგორ მინდა, რომ ნახო, მაგრამ ამის შემდეგ უფრო უარესი განცდა მქონდა. იმიტომ, რომ ბავშვთა სახლში ცხოვრების ბოლომდე მასზე არაფერი მსმენია. მხოლოდ მისი მისამართი ვიცოდი, მეტი არაფერი. და როცა ბავშვთა სახლიდან წამოვედი, მე ფიქრებოდა, მე ის უნდა ვიპოვო. წავალ იმ ქალაქში, სადაც ის ცხოვრობს. ის იმავე მისამართზე ცხოვრობს. აუცილებლად წავალ მასთან. მაგრამ ასე არ გამოვიდა, რადგანაც იმდენად გამიტაცა. ცუდ საზოგადოებაში ყოფნამ, დედაზე აღარც კი ვფიქრობდი. იმდენად დამოუკიდებელი ვიყავი, თავისუფალი. ისეთი თავისუფლება მქონდა, რომ მასზე აღარც კი ვფიქრობდი. სახელმწიფო ფულს მიხდის, უნივერსიტეტში მოხვდი, კიდევ რა მჭირდება. დამოუკიდებელი ვარ, თავისუფალი. თუმცა დედის შესახებ ფიქრი დრო და დრო ცხადია მეუფლებოდა. განსაკუთრებით მაშინ, როცა ვხედავდი სტუდენტები, რომ მიემგზავრებოდნენ არდადეგებზე დედასთან, მამასთან. მე კი მთელი არდადეგების განმავლობაში საერთო საცხოვრებლის ოთახში ვიჯექი და ცრემლები მდიოდა. თუნდაც ჩორიდან დავინახო, როგორ გამოიყურება იგი. თუნდაც უბრალოდ ნახო, ვგავარ თუ არა მას. ეს ყველაფერი უფრო მტანჯავდა, მინდოდა, რომ მენახა იგი. ეს იმდენად მაწამებდა და მხოლოდ ორი წლის შემდეგ, როცა ალკოჰოლიკი და ნიკოტინ დამოკიდებული გავხდი, ხშირად დავდიოდი დისკოთეკაზე. ეს ისეთი სიბინძურე იყო და მივხვდი. მე არავინ მყავს. მე არავინ მყავს. მარტო სული ვარ. რამე რომ დამემართოს. ყველაფერი დამთავრდება. დავიკარგე. სადგა კრაიულია. ჩვენ ერთ კლასში ვსწავლობდით, მაგრამ მას შემდეგ, რაც ინტერნატი დავასრულეთ, ის მპატიჟებდა ეკლესიაში. ამბობდა, წავიდეთ ჩებოქსარში, ამ სოფლიდან დიდ ქალაქ ჩებოქსარში წავიდეთ. იქ არის დიდი ეკლესია, რომელსაც შესანიშნავი ხუცესი ჰყავს, იქ ბევრი მორწმუნეა. ძალიან მინდოდა მასთან ერთად წასვლა, ძალიან. ფიქრობდი, ნუ თუ არსებობს ასეთი მოსიყვარულე ოჯახი. ის ისე აქებდა თავის ხუცეს, თუ როგორ გადაგებდა იგი. და მე გამიჩნდა წყურვილი, რადგანაც ღმერთის სიტყვის კითხვა დავიწყე. სურდა მეტად შემეცნო ღმერთი. მაგრამ იულია წავიდა. ის იმავე ქალაქში იყო, თუმცა ჩვენ სხვადასხვა ადგილას ვცხოვრობდით. მე საერთო საცხოვრებელში ვიყავი, ის კი თავის მშობლებთან. მას შემდეგ, რაც ისინი ციხიდან გამოვიდნენ, იულია ყოველჯერზე მიხმობდა თავისთან. მოდიოდა კიდეც საერთო საცხოვრებელში, მეუბნებოდა, ჟენია, წავიდეთ ეკლესიაში. განა არ გახსოვს, როგორ კითხულობდით ღმერთის სიტყვას ერთად. განა არ გახსოვს, როგორ მღეროდით საგალობლებს. მე კი ვეუბნებოდი, არა, მე თავისუფალი ვარ, დამოუკიდებელი. აი ესაა ჩემი ცხოვრება, რატომ უნდა წავიდე ეკლესიაში? აი მე მაქვს ფული, მაქვს ყველაფერი, რომელი ეკლესია რას ამბობ? იმდენად აღარ მქონდა სურვილი, ყველა სურვილი გაქრა. დავივიწყე ღმერთი. იმდენად გარემომიცვა თავისუფლების წყურვილმა, ქვეყნიური სამყაროს შეცნობის სურვილმა და დავივიწყე ყველაფერი. Забыла обо всём. Юлиана приезжала несколько раз. Юлия рамდენჯერმე მოვიდა ჩემთან და ბოლოს მანაც შეწყვიტა სიარული. მე კი დავიწყე მხოლოდ საკუთარი თავისთვის ცხოვრება. დავივიწყე ეკლესია ღმერთი და ბიბლიაც კი გადავმალე. რა თქმა უნდა, ძალიან ძიმე იყო. მოვდიოდი საერთო საცხოვრებელში, ვჯდებოდი საწოლზე და ფიქრობდი: ნუ თუ აქვს ცხოვრება საზრი? ნუ თუ ეს ისაა, რასაც ვეძებდი? ნუ თუ ესაა ყველაფერი?
გასულეს იყო ხომ? დიახ, შევიგრძენი, ყველაფერი სასიამოვნო, რაც ქვეყნიერებას აქვს და რამერე. მე მაქვს ფული, შემიძლია ვიყიდო რაც მინდა, შემიძლია გავისეირნო, მეგობრებთან ერთადაც დავლიო და მერე რა. ეს არის მთელი სიამოვნება, ეს არის მთელი ცხოვრება. Перелом был тогда, когда ты хамашин мохта, როცა მიხვდი, რომ უნივერსიტეტში სწავლა აღარ შემეძლო. აკადემიური მოსწრების ნიშნებიც დაბალი მქონდა. სასწავლებელში გამოჩენაც მრცხვენოდა და გადავწყვიტე წამოსულიყავი იქიდან. როდესაც სტუდენტი უნივერსიტეტს სწავლობს, სახელმწიფო უწყვეტს გადახდას, რადგან როცა აღარ სწავლობს, საკუთარი თავის პატრონიც თვითონ არის. მიხვდი, რომ საერთო საცხოვრებლიდან გამაგდებდნენ. აღარ მქონდა იქ ცხოვრების უფლება, რადგან აღარ სწავლობდი. მანამ ვერ მიხვდი, სანამ არ მითხრეს. ჩაალაგე საკუთარი ნივთები და წადი. როგორ? საწავიდე. დამთავრდა, თქვენ აღარ სწავლობთ, უკვე აღარ ხართ სტუდენტი. თქვენ საკუთარი სურვილით დაწერეთ განცხადება და მიდიხართ. Я настолько поняла, холод машин гавацнобиере. Сатунда цавиде. Арсад мокс сасасвлели, арт деда мкავს, арт мама. Мეგობრები მომენტალურად გაუჩინარდნენ. ყველა გაქრა. ვურეკავ, მაგრამ უშედეგოდ. ყველაფერი დასრულდა. არავინ აღარ ჩანს. ისინი არც მას შემდეგ მინახავს, რაც ქრისტიანი გავხდი. ისინი თითქოს აორთქვდნენ. უბრალოდ გავოცდი. მიხვდი, რომ როცა ფული მქონდა, ისინი ჩემთან იყვნენ. და როცა ფული აღარ მქონდა, დასრულდა. აღარ ჭირდებოდი. სიცარიელეს ვგრძნობდი სულშიც და გარემოშიც. არსად მქონდა წასასვლელი. მახსოვს ჩან თვითდეკი შუა ქუჩაში. სადუნდა წავიდე. ვიდეკი შუა ქუჩაში და რა მორჩა, დასრულდა. მაგრამ მაინც გადავწყვიტე. არა, მე ხომ ძლიერი ვარ. ვეცდები რამე გავაკეთო. ასე რომ წავალ სხვა უნივერსიტეტში. წავალ სხვაგან და ჩავაბარებ და ისევ გადამიხდიან სწავლის საფასურს. რატომაც არა. გადავწყვიტე განცხადება შემეტანა პირველ კურსზე, თუმცა უკვე მეორე კურსი მქონდა დახურული. მაგრამ არა უშავს, პირველი კურსია, არა უშავს. თავარია ფული მქონდეს. უკვე გზაში ვიყავი განცხადების შესატანად. подача заявления чантас და საბუთები არა დოკუმენტები დაიკარგა არც პასპორტი არც ატესტატი დოკუმენტების ძებნა სრულიად უშედეგო იყო ადამიანი პირადობის დამადასტურებელი მოწმობის გარეშე სამსახურში არ ახავდათ უჭმელობისგან მას კუჭის ტკივილები დაეწყო მეგობრები ერთმანეთის მიყოლებით ტოვებდნენ მის ცხოვრებას მის სულში გაჩნდა უფსკრულისებრი სიცარიელე და სრული მარტოობის გაცნობიერება Но у меня было бари. Майнц бцолом конда сакутар савтан. Майнц ведзебди хмерц, сул фикробди. Ту ეს დასასრულია. მაშინ შემდეგი რა იქნება? რჩებოდა კითხვა. Я ставала с вопросом. Тут ეს მოუკვდები. Если сегодня сад викнеби хвал. Где я буду завтра? Это ცხოვრების თვითმკვლელობით დასრულება. წამებში ხდება. წამებში. Думаю, а что фикробди? Ну, რა იქნება შემდეგ? Какой смысл из этого? Раз реакс ам ყველაფერს. Раз მივიღებ ამისგან. И Ну я, მაგრამ მაინც გეკმავდი ამას. Я думаю, что всё возможно. Фикробди авиღებ камарს და ხვალდილით. ყოველივე დასრულდება. У меня был интернет მქონდა აკუიატებული ეს აზრი რომ ასე ვთქვა ჩემი სიცხორცდა. Я переживал это. განვიცდიდი ამ ყველაფერს. Фикробди. არ აქვს მნიშვნელობა როგორ მოხდება ეს, მთავარია დავასრულო. Вот. Было очень ძალიან ткивнеული იყო, потому что იმიტომ რომ ჩემთვის არავის გამოუწდია დახმარების ხელი. არამინ დამხმარებია. Даже в такой ситуации. ასეთ სიტუაციაშიც კი ვინმეს რომ ეთქვა, არის იმედი. იცი არის გამოსავალი. მაგრამ არც ერთი ადამიანი არ მყავდა მანუკეშებელი. დიდი ხნის განმავლობაში მტანჯავდა ამის შესახებ ფიქრი. ძალიან ძიმე იყო ეს ყველაფერი. Да, и после Холо მას შემდეგ რაც ყველაფერი დავგეგმე. Спланировала. Я помню, я так и დასაძინებლად. Я думаю, всё. Дофикробди, морча, ещё ми болохамея. Всё. Там тавда. И
Իմավե ղամես ձալիան նա թելի սիզմարի դամես սիզմրա։ Ես իկո կասաոցարի սիզմարի ռոմել մած գվելապերի շեցուալա։ Մես սիզմրա յուլիա։ Դա ես իմդենատ նատլատ մախսովս։ Իս իղի մոդա, իմդենատ բետնի էրի իկո։ Մախսով չեմի սիզմրիս նատելի, ձալիան նատելի պերեբի։ Իուլիակ ի ուբրալ դիղի մոդա։ Ես իկո իմդենատ լամազի նամդույլի գիմիլի։ Մախսոս մե օրեդիլի թավդեկի դապ իրվելի ազրի, հած կոն է բաշի դամի բադա իգո, մե իսուն դավի բովո։ Ամդրոս իսիցկի արվիցիսած խովրոպս, արվիցիսատ ունդած ավիտ է, մագրամ մախսոս չավիցվիտած ավետի, միվդի ոդի օրի սամի սահատի, արվիցոդի սաց խովրոպ դա մագրամ չեմ սկոն է բաշի, դավիստավատ դա իբա դա լոցույ սիտգովի։ Молитва такая вот, Господи, Хмерто, он твой повой, стави нахо. Тундац убрало, давела парако, тундац эрти ситуа утхра. И в диоди дав пикропти. Я шла, я помню, я уже встала, я уже думаю. Албатасе момица, смтали дре, хеди али. Стави хале. И как-то, я помню, зашла. Да махсов срагац тахи, садац шеведи. Смотрю, девушка стоит. Да вхедав гогонес ромелиц тгас, чем ганзургит. Очень была похожа. Из цалиян кавси улиас. Я, конечно, рад к вам добр, хотя бы и сико туара. Маграм рад он хоть ганц там кондаром и сико. Аи из там искен кавикетси. Из тхадия шетслили иго, схвана ирад гамо и гуре бода. Маграм гурдзноб диром и сико. Миведи мас танда ве убнеби. Гамар джоба Юлия. Из брунде бадам пасу хопс. Гамар джоба жения. Асет вицо диром дрешен мохуй доди. Я так и знал. Асет вицо диром дрес мохуй доди. Исе гами гурда. Я на супер Рогор, Саидан и Цоди. Она прискала. Ман Митхра. Тели орит лизга на лобаши. Овел древло цулобди. Иси го Рогорц ангел озит кон схоре баши Евгения. Убралот хмертис ангел ози. Ис орит эли лоцулобда овел дре. Орит эли лоцулобди шензе. Овел дре. Овел дре, гану цветли в лоцулобди, асет ква ман, ами шемдек чемши титкос ола пери негаде ури да им схора. Им денат ган цю пребули ви гави ам сит гобит. Пикробди, но ту иго вигац, вигац, эрти адамияни, ромелит стундац, лоцуи црунавда чемзе. Дада вицгет саубари. Ие. Մե մով ուղևի ռած խտեպոտը չեմ ծխովրե բաշի, ռիսի կավլաց միծ էվ դա իմ շամատ։ Իս արմե ուպնե բոտա, ռաս ամբո։ Աս արուտ կամց ռոգոր շեկը ծուլամիսկա կետեպա։ Արա, ման ուբրալուտ մոմիս մինա բոլոմ դե։ Իմ դենատ գուլղի ադաց պելի վիղավի միս մի մարդ։ Թելի չէ մի գուլի կատ մողղար է միս ինաշե։ Հատ գամ մեվի բով է իսադամիանի։ Հոմլիստույսա չեմ է ծլող ոլապրիս գուլախտի իլատ մողոլա։ Իմի շեմ դեկ ռացմաս ոլապերի Եսո մուկ է ուալապերի կապատիա։ Մախսոս ռոտեսաց իուլիաս կանուկ ամ բրունդե բոդի։ Հուշիմ խոլո դերթիրամ կոնդա։ Իմետի։ Իմետի։ Մի ուղե դավադիմ սասոց արկվետիսա, դա թյութմ կուլելո բիստագ էգմույսա, ռոմելից էշմագիս մի էրի ոգան սազբրուլի, խմերտմայիս իմետիս դղեդակցիա։ Թյութմ կուլելո բազ է պիկրիմ գիսի էրատ կակրա։ Պոսլի ստրիչս Յուլի։ Իուլի աստան շեխոտրի չեմ դեկ։ Լավ կամի չնդա պիկրի դետ աստան շեխոտրի չեսախեպ։ Կոնի էրոմ գմերտմա ասետա իծ ոչեմ սկուլթան մուշավովա։ Մինդոդա մոմենախուլ է բինայիկի, ծավսուլի գավի մաստան։ Ալբատի ուլի աստան շեխոդրիտը նորի սամիտղեի գոգասուլի ռոցայիկի բնախե։ Դա իս իմց ամսոյ ադիրդա։ Ման մաշին ու միցնոդա միտխրա մամաս կավխար։ Սուստատ միսի ասլի խար։ Արդա ուսոմսկիտ խոբի վին խար սայիդան խար։ Ման մաշին ու միցնո։ Դամ թել իստորի ասմո միգվա։ Թուրո գորդապեղ մզիմ դադարոգոր չասույս ծիխեշի դոգումենտեպիս կաղալբեպիս թույս։ Ամդրոսիս է կուսի թույս որսուլի իղո, թումցավերցկի խտեպո դա ամաս։ Իգիզի սականշի, ես գաղտատմ կացրի ռեժիմի սականի։
Я, она говорит, что-то у меня тут миқоба. Начало болеть. Титкос ткивили дамецо. Она говорит, замовдеки. Я встала. Там миухди. И поняла, что там чемган. Что-то из меня. А сотка трахац камодис. И я поняла, что рожаю. Там миухди ром шопия робди. И она очень удивилась. Ძალიან გამიკვირდა. Мекусе то и орсулобис. Там был очень строгий режим. Иго ძალიან მკაცრი რეჟიმი და მას შეეშინდა ციხეში ბავშვის გაჩენის. Агарицода ра екна. А, она рассказывала, что Ман митхра, რომ როცა დავიბადე ძალიან პატარა ვიყავი, დღენაკული. Ты была მეუბნებოდა, ჩემს ხელის გულზე ეტეოდი. Моя первая ჩემი პირველი ფიქრები ის იყო, თუ როგორ მომეშორებინე ისე, რომ არავის გაეგო ციხეში. Всё секретно. Рата ყველაფერი საიდუმლოდ დარჩენილიყო. ის მიყვებოდა, მაშინ დაგაწვინე რაფაზე. ციბრაფაზე. Их ასევე გისოსებიც იყო. Я говорю, положил тебя. Дагацвине, рата чумат, чумат момкудариқави. Умерла. Мы дагацвине. Я говорю, положила. Ты продолжаешь. Шенки тирил сагрцелебди. Я говорю, сигуребди. 2, 3, 4, 4 წუთის განმავლობაში. Шенки деу процлиера дагрцелебди тирил. Я уже посинела, думаю, всё. Минутки две. Сигуребди, шен тлианат лурчи иқави. И А ты продолжаешь. Клиент галурчди. Сколько стало кричать, что пикробди морча 2 წუთი და გაჩუმდება. Шен კი კлава გრძელებდი ტირილს. Танაც იმხელა ხმაზე რომ უკვე აღარ შემეძლო თავის გაკონტროლება. Забегать. Ам დროს ვიღაც ქალი როგორც ჩანს ციხის თანამშრომელი, სწრაფად შემოვიდა საკანში, ხელში აგიყვანა. გათბობდა როგორც შეეძლო. И после этого говорит: "Шекахвия და წაკიყვანა. 20 წუთი შემდეგ ის შემოbrunდა და მკითხა რა გინდა რომ დაარქვა ბავშვს. Мальчика ли дев? Шевекითხე ვინ არის ბიჭია თუ გოგო? Ман თქვა გოგო. Женя, чаратом Женя. Чесать. Мамис сапатив сацемот. И после этого Амис შემდეგ деда საერთოდ არ მინახავს. Я слышала историю. Мовисмине история, რომ ის მოდიოდა ბავშთა სახლში. იდგა ჭიშკართან და ეხოცებოდა თანამშრომლებს. დამიბრუნეთ ჩემი ქალიშვილი. დამიბრუნეთ ჩემი ქალიშვილი. მისთვის საერთოდ აკრძალული იყო ინტერნეტში შემოსვლა. Если дети впервые Имитом, რომ თუ ბავშვები პირველად დაინახავდნენ თავიანთ დედას. ეგრევე დაიწყებდნენ ფიქრს ბავშთა სახლიდან გაქცევაზე. ამიტომ ჩვენ მკაცრად გვიკრძალავდნენ ნათესავების ნახვას, თუ არსებობდნენ საერთოდ ასეთები. და დედა მოდიოდა ხოლმე, მაგრამ ამა დროულად ის იხსენებდა. ჭიშკართან ვიდეგი, დამიბრუნე ჩემი შვილი, ყოველფრისთვის მზად ვარ. დამიბრუნე ჩემი ქალიშვილი, შევიცვლები, აღარ დავლებ. ძალიან კარგი დედა ვიქნები. То есть она მას მთელი გულით და სულით უნდოდა ჩემი წაყვანა ბავშთა სახლიდან, მაგრამ კარს უკეტავდნენ და ეუბნებოდნენ. ნახვამდის. მაშინ როდესაც უნივერსიტეტი დავამთავრე, ვისწავლე მისიონერულ სკოლაში და ისიც დავამთავრე. И после მისული წმინდა მეუბნება. Мне Дух Святой говорит: "Иди на вест". Ади деда мой нахуле. Упасухе ара гмерто ეკლესიაში ვარ. რაღაცა ქმები მაქვს. სხვა გეკმები მქონდა. რამდენიმე ადგილას უნდა წავსულიყავი, სულიწმინდა კი მეუბნებოდა. მოინახულე деда ახლავე. მე კი ამ დროს ტროლეიბუსში ჩავჯექი და ჩემი საქმეების მოსაგვარებლად წავედი. მოინახულე деда. კარგი ვთქვი მე. ჩამოვედი ტროლეიბუსიდან და პირდაპირ დედასთან წავედი. ბრეკავ ზარს და მესმის მისი ხმა. ვინ არის? მეუბნები, ეს მე ვარ. მეტი სიტყვა არ მითქვამ სავედი მასთან. ის აღებს კარს და ამბობს: "რა იცოდი? რა ვიცოდი? საიდან იცოდი? რა არის დედა, რა ხდება?" მას თვალებზე ცრემლები ჰქონდა, შოკირებული იყო. შემდეგ სულ გაფიქრდა. Мы стали заходить к ней на кухню дальше. Чен самзареулоში გავედით. ხედავ მაგიდაზე აბები აწვია მთელი თებში სავსეა. მან მითხრა: "კიდევ ერთი წუთი დავაპირებდი ყველა აბი გადამეყლაბა. სურდა სიცოცხლე დამესრულებინა, რადგანაც დავიღალე ამ ცხოვრებისგან. იმდენი ჭრილობა მაქვს. ისეთი სიძულვილი დამიკროვდა ადამიანების მიმართ. მინდოდა столько ран. столько საიდან იცოდი?" საიდან იცოდი? Я хотел, говорит, откуда ты знала? Ერთი წუთიც. Говорит. Вот отцлицавсе чика метка წინ. Вот откуда ты? Საიდან იცოდი? Это да я поняла. Машин მიხვდი. Ай, дать бога. Ай, раз ნიშნავს ელოდებოდე ღმერთს. Когда не мы. როდესაც ღმერთი მოქმედებს. როდესაც ჩვენ კი არა, არამედ ღმერთი მოქმედებს. მას გული წავიდა და მე ხელით ვიჭერდი რომ არ დაცემულიყო. ის უბრალოდ ტიროდა. დავუწყე ღმერთის შესახებ საუბარი, ვეუბნებოდი დედა ღმერთ ჩვენ უყარხარ. არ აქვს მნიშვნელობა რა გაიარე ცხოვრებაში, ხომ იცი, რომ ვივიწყებ იმას რაც იყო, არ აქვს მნიშვნელობა. რა ხდებოდა შენ ცხოვრებაში? ის მეუბნება, როგორ შეგიძლია მაპატიო, მე ისეთი ცუდი დედა ვარ. უმეცარი ვარ. Упавше в омку лед ман საკუთარი თავის ძლიერ და დანაშაულება დაიწყო. Она такая გულის წასვლისას ხელებით ვიჭერდი.
ერთი ორი წუთის შემდეგ კი გონს მოვიდა და მითხრა: მომიყევი იესოს შესახებ, მომიყევი ახლავე, მინდა მოვინანიო, გული მეგლიჯება. მაშინ წარმოვთქვი ლოცვა. მან გაიმეორა ლოცვის სიტყვები და ისევ გული წაუვიდა. მე ვიჭერდი მას, საკმაოდ მძიმე იყო. ცდილობდი წამომეყენებინა, უკვე მეზობლებიც მოცვივდნენ. როგორც ჩანს გაიგონეს სტირილის ხმა, კარი ღია იყო. ის უკვე გონს მოვიდა, ლოყებზე ხელს მსუბუქად ურტყამდნენ, მან გაიღვიძა, თვალები გაახილა და თქვა: რა მჭირს გულში სიმსუბუქეა? ის წამოდგა და ამბობდა: რა მჭირს? მე სინათლეს ვხედავ, რა მხელაშვებაა, რა მოხდა ჩემს თავს? მიყურებდა, მეხუტებოდა. ბოლოს და ბოლოს მან მიიღო საკუთარ ქალიშვილად. სწორედ ამის შემდეგ იყო სულიერად ჩემი შერიგება მასთან. ეს უბრალოდ გასაოცარი გახდათ. იმდენად ვემადლიერებოდი ღმერთს ამ მომენტისთვის. ამის შემდეგ ჩვენ დავიწყეთ ხშირად ლოცვა, სახარების კითხვა და მჯერა, რომ მას დღემდე აქვს ღმერთთან კავშირი. მე ვეუბნებოდი ღმერთს, ვინ არის ჩემი მამა, როგორ გამოიყურება ის. ჰქონდა ასეთი კითხვები მის მიმართ. მახსოვს ერთხელ ძილის დროს სიზმარში ჩამეს მა ასეთი ხმა: მე ვარ შენი მამა. სამჯერ მომესმა ეს სიტყვები: მე ვარ შენი მამა. ეს მკვეთრად და ხმამაღლა მომესმა და როდესაც გავიღვიძე, ხორციელი მამის ძიებაზე ფიქრი შეწყდა. მივხვდი, რომ ღმერთმა მიშვილა და ახლა ღმერთის ხელში ვარ. ჟენიას გაუმართლა. ოდესღაც მან მიიღო თავის გულში ღმერთის სიტყვა. დღეს იგი ამერიკაში ცხოვრობს. ღმერთთან ერთად ის ხუთი თვის დავითს ზრდის. მისი ოცნება საკუთარი მისიონერული სკოლის დაარსებაზე ყოველდღე მეტად და მეტად იძენს რეალურ სახეს. ღმერთის როგორც ზეციერი მამის პოვნის შემდეგ, ობლობის განცდის კვალიც კი აღარ დარჩა. შიში და სასოწარკვეთა მშვიდობით და ნუგეშით სავსე ცხოვრებამ ჩაამაცვლა. ჩვენი თანაკლასელები ცოცხლები აღარ არიან. ბავშვთა სახლის სწავლის დასრულების შემდეგ მხოლოდ ორი, სამი თუ გადარჩა. ღმერთი რომ არა, მეც აღარ ვიქნებოდი ცოცხალი. დანაშაულს შეუძლია ადამიანის ცხოვრების არსის შეცვლა და ის განაპირობებს ადამიანის ღმერთთან შეხვედრას. ნამდვილი, რეალური შეცვლა ადამიანის ცხოვრების არსისა. უფალთან რეალური შეხვედრა ცვლის ადამიანის ცხოვრებას. ეს არის ჩვენი ცოდვილი ცხოვრების ნაპირი, ახალი ცხოვრების ათვლის წერტილი. ეს შეიძლება საფუძვლად დაედოს ადამიანის სულიერ სამყაროზე მუშაობას, მისი სულიერად გარდასახვის პროცესს. სხვა პროცესი არ არსებობს. ჩემთვის საწყენია კიდეც, რამდენ ძალისხმევას ხარჯავს ხალხი სხვა ადამიანებს ის გარეგნული სახის ჩამოსაყალიბებლად. ისინი ცდილობენ, საქციელი შეაცვლებინონ მათ. მაშინ, როდესაც ისინი შინაგანად მაინც არ იცვლებიან. სწორედ ამით არის დაკავებული რელიგიაც. ის ქმნის წესებს წესებზე, რათა ადამიანი როგორმე გარეგნულად შეელამაზოს, რათა ის გარეგნულად მაინც შეესაბამებოდეს რელიგიურ მოთხოვნებს. მაგრამ ეს ყოველივე ცრუ და ფუჭი შრომაა. ამით ორმაგად უარესად ხვდით ადამიანს, რომელსაც საკუთარ ცოდვილ ბუნებასა და მანკიერებებზე ფარისევლობასაც ვამატებინებ. და ის უკვე ორმაგი სტანდარტებით ცხოვრობს. იმიტომ რომ სოლომონიც წერს იგავთა წიგნში: რასაც ფიქრობს ადამიანი თავის გულში, ისეთევია იგი. ონლაინ обучение вместе с другими студентами на платформе forspirit.org. Набор в группу уже открыт. Не пропустите этой возможности.